უწყლობის, მიწა თალიბანთა დაჯგუფების ურჩობის. აქ ყველა ერთია, ყველა უსმენს ბოროტს. ამ ქვეყანას ვამსგავსებ სოდომსა და გომორს. ვიცი რას გრძნობ, როცა მიდიხარ. უცხო მიწაზე ხარ, საქართველოს შვილი ხარ. შენ არ ტირი ხარ, მუდმივად მშვიდი ხარ და ჯარისკაცო იცოდე რომ მებრძოლი ხარ, გმირი ხარ. ამაყობს ერი შენი, ქართველთა მოღმა მებრძოლს. ერი გლოცავს და დაბრუნებას ღმერთს შესთხოვს. ვიცი გენატრება შვილი მეუღლეს ვერ ხედა, ვარი დარდო სარკმელთან მუდამ ისევ გელის დედა. ვიცი რას გრძნობ, ბრძოლას ართმობ, არ დათმობ ქართველობა შენი იარაღს ართმობ. ჯარისკაცო იბრძოლე, ეს შენი არენაა, ცოცხალი დაბრუნდი საქართველოს ბრძანება. როცა შვილი ხარ ქართველი ერის, როცა შორს სადღაც ოჯახი გელის, მაშინ არ ფიქრობ სიკვდილის შიშზე, უცხო მიწაზე მიდიხარ რისკზე. თუ კი შენშია მებრძოლის სული, მტერს არ უჩოქებ, მტრის არ აქვს გული. და თუ ბრძოლაში უესრად დადუნდი, უცხო მიწაზე არ დარჩე დაბრუნდი. როცა შვილი ხარ ქართველი ერის, როცა შორს სადღაც ოჯახი გელის, მაშინ არ ფიქრობ სიკვდილის შიშზე, უცხო მიწაზე მიდიხარ რისკზე. თუ კი შენშია მებრძოლის სული, მტერს არ უჩოქებ, მტრის არ გაქვს გული. და თუ ბრძოლაში უესრად დადუნდი, უცხო მიწაზე არ დარჩე დაბრუნდი. მინდა გავიხსენო ის ერის ტკივილი, რომელიც სულში გვაქვს მათი დედის ტირილი. ბიჭები რომლებიც ავღანეთში დაეცნენ, ისინი იბრძოდნენ, მტერს არ გაექცნენ. მინდა მივმართო ამ გმირების დედებს, ვინც ღემნით ასველებს შვილის ცივ ხელებს. დედა ნუ ტირი, შვილი გყავს გმირი, ის ცოცხალია თქვენშია ცვილი. ისტორია იწერება მებრძოლის სისხლით, თქვენი დაღვრილი სამშობლოს მიწით. დამატიანე გვიტოვებს წერილს, გმირებს ადიდებს ქართველი ერის, ქართველ ალგეთელ ლეკვებს. უკვე დაზრდილებს სამშობლო ეძებს. დამატიანე რომ ქმნიდა გმირებს, თქვენი სახელი ახსოვდეთ შვილებს. როცა შვილი ხარ ქართველი ერის, როცა შორს სადღაც ოჯახი გელის, მაშინ არ ფიქრობ სიკვდილის შიშზე, უცხო მიწაზე მიდიხარ რისკზე. თუ კი შენშია მებრძოლის სული, მტერს არ უჩოქებ, მტრის არ გაქვს გული. და თუ ბრძოლაში უესრად დადუნდი, უცხო მიწაზე არ დარჩე დაბრუნდი. როცა შვილი ხარ ქართველი ერის, როცა შორს სადღაც ოჯახი გელის, მაშინ არ ფიქრობ სიკვდილის შიშზე, უცხო მიწაზე მიდიხარ რისკზე. თუ კი შენშია.